Restoranებსა და სარეალიზაციო პუნქტებში ღვინოზე კონტროლი მკაცრდება. საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს შეცვლილებების საჭიროებას ღვინის ფალსიფიკაციის თავიდან აცილების მიზნით ხსნიან. ჩამოსხმულ ღვინოზე ყველა დაფასოებულ პროდუქციას ექნება მისი უნიკალური კოდი, რომლითაც ბაზარზე სასმელის იდენტიფიკაცია მოხდება. კონტროლი გამკაცრდება ჩამოსასხმელ ღვინოებზეც. სურსათის ეროვნული სააგენტო წარმოებული პროდუქციის ვარგისიანობასა და შესაბამისობას ლაბორატორიულად შეამოწმებს. დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში იმის გამო, რომ ფალსიფიცირება სისხლის სამართლის დანაშაულია, საქმე გამოსაძიებლად შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაეცემა. პროდუქციაზე უგეგმოთ ესე ცვლილება, ის როგორც არის თქვა იგივე ევროპის და ბევრ წარმატებულ ქვეყანაში კიდევ ლოტის ის ცნება შემოდის. ანუ ყველა დაფასოებულ პროდუქციას ექნება უნიკალური ნომერი, რომელსაც მოახდენთ მის იდენტიფიცირებას ბაზარზე, ექნება ექსპორტ საქართველოში თუ საცხობში კომპანიაში. ანუ გამარტივდება მონიტორინგის სისტემა და შესაბამისად უფრო კაცკი შეიძლება ესე თქვა, მაგრამ უფრო სრულყოფილი იქნება სერტიფიცირება და შემდეგ სერტიფიცირების შემდგომი კონტროლი.